დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ვიდრე დავიწყებ საკითხების განხილვას, მინდა რამდენიმე საკითხს შევეხო. საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პროგრამები, რითაც ვეხმარებით თუნდაც სტუდენტებს, ახალგაზრდებს, ადამიანებს, ვისაც სხვადასხვა საჭიროებები გააჩნიათ. მინდა დღეს მოგაწოდოთ ინფორმაცია ერთ ძალიან მაგარ და ვფიქრობ მნიშვნელოვან პროგრამაზე. სულ მალე საქართველოში 18-დან 30 წლამდე ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი გახდება ევროპული ახალგაზრდული ბარათი. ეგრეთ წოდებული შესაძლებლობების ქარდი, რომელიც ევროპის მასშტაბით გამოიყენება ძალიან აქტიურად და მასში 9 მილიონამდე ახალგაზრდა არის გაწევრიანებული. პროგრამის მიზანია ახალგაზრდების ხელმისაწვდომობის ზრდა, მობილობის, განთავსების, განათლების, სპორტის, კულტურის, გართობის სერვისებზე. ამისთვის ბარათი მის მფლობელებს სთავაზობს 25,000-ზე მეტ ფასდაკლებას ევროპის 40 ქვეყანაში. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ მიმართულებით და დღეს შემიძლია გითხრათ, რომ თბილისის მერია საქართველოში ევროპული ახალგაზრდული ბარათის ექსკლუზიური ლიცენზიორია. იმისთვის, რომ პროგრამა არა მხოლოდ თბილისის, არამედ ქვეყნის მასშტაბით მარტივად ხელმისაწვდომი გავხადოთ ახალგაზრდებისთვის, თბილისის მერიასა და საქართველოს ბანკს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი. თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოს ბანკი და თბილისის მერია 2025 წლის წლევანდელი წლის შემოდგომიდან ერთად უზრუნველყოფენ, რომ ამ შესაძლებლობით რაც შეიძლება მეტმა ქართველმა ახალგაზრდამ ისარგებლოს და გამოიყენოს აღნიშნული ბარათები. ევროპული ახალგაზრდული ბარათი გახდება საქართველოში პირველი ფასდაკლების შესაძლებლობის ქარდი, რომელიც არა მხოლოდ სტუდენტებს, არამედ ნებისმიერ 30 წლამდე ახალგაზრდას მიცემს ხელშესახებ ბენეფიტს მათი ცხოვრების წესის გამრავალფეროვნების და საინტერესო გამოცდილების მიღებისთვის. ევროპის მასშტაბით ათასობით ფასდაკლება უკვე ელოდება ქართველ ახალგაზრდებს. ადგილობრივ ფასდაკლებათა ნუსხა დღითი დღე იზრდება დაინტერესებულ კომპანიათა რიცხვი და მათი ჩართულობის სურვილი აღნიშნულ პროგრამაში. ევროპული ახალგაზრდული ბარათის პროგრამა თბილისის მერიის მხრიდან ახალგაზრდების ხელშემწყობი ერთ-ერთი მასშტაბური ინიციატივა იქნება. ბარათების ფართო მასშტაბით გაცემა 2025 წლის შემოდგომიდან დაიწყება, თუმცა მომდევნო დღეების განმავლობაში ჩვენ კიდევ უფრო დეტალურად მოგაწოდებთ ინფორმაციას, გავაკეთებთ დიდ პრეზენტაციას, სადაც კონკრეტულად ვისაუბრებთ და დეტალურად ვისაუბრებთ აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდებისთვის აღნიშნულ პროგრამაში ჩართულობა და იმ ბენეფიტების გამოყენება, რაც აღნიშნული ბარათებით არის შესაძლებელი. მინდა შევეხო ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტსაც. დიდუბის რაიონში მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, სადაც გზის ნაწილი ჩაინგრა, იცით, რამდენიმე თვის წინ აღნიშნული პროგრამა, აღნიშნული პრობლემა, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია აღდგენის, ნაპირსამაგრი და საგზაო სამშენებლო სამუშაოების ძირითადი ეტაპი დასრულებულია. საგზაო მოძრაობა, რომელიც შეზღუდული იყო დროებით, აღდგენილია და გადაადგილება ორმხრივად თავისუფლად შეზღუდვის გარეშე არის შესაძლებელი, თუმცა პროექტი, რა თქმა უნდა, ჯერ ბოლომდე არ არის დასრულებული. უბრალოდ მინდა გავიხსენოთ და კიდევ ერთხელ მოგაწოდოთ ინფორმაცია. შემთხვევის პრობლემა, როდესაც დაფიქსირდა, მაშინვე თბილისის მერიის შესაბამისო სამსახურებმა ოპერატიულად მოახდინეს რეაგირება გზის დაზიანებულ მონაკვეთზე
ავტოტრანსპორტის მოძრაობა აიკრძალა და გატარდა უსაფრთხოების პირველადი ზომები. პარალელურად გადაუდებელი წესით დაიწყო საპრევენციო აღდგენითი შესაბამისი სამუშაოები. პროცესში აქტიურად ჩაერთნენ დარგის სპეციალისტები, რომლებმაც მომხდარის გამომწვევი მიზეზების შესწავლა დაიწყეს. კვლევამ აჩვენა, რომ გზის ჩანგრევა გამოწვეული იყო გრუნტში მიწისქვეშა და ზედაპირული წყლების ჩადინებით, დამატებით ზემოქმედებას ახდენდა მტკვრის ჰიდროდინამიკური გავლენა ნაპირდაცვის კონსტრუქციებზე და მიწისქვეშა წყლების დონის სეზონური მერყეობა. ეს იყო ის პრობლემა, რამაც გამოიწვია აღნიშნული დაზიანება. ამ ეტაპზე უსაფრთხოების მიზნით საჭირო ყველა ძირითადი სამუშაო შესრულებულია, კერძოდ კალაპოტში დროებით შეიტანეს ლოდები და ბეტონის ბლოკები, სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის მოეწყო ხიმინჯები, აღდგა გზის დაზიანებული სავალი ნაწილი და დაიგო ასფალტის საფარი, დღეიდან მოძრაობა თავისუფლად არის შესაძლებელი. დარჩენილია, რაც შეეხება დარჩენილ სამუშაოს, როდესაც მე საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ პროექტი ბოლომდე არ არის დასრულებული, რაც შეეხება დარჩენილ სამუშაოებს, მდინარის მხარეს მოსაპირკეთებელი სამუშაოები, რკინა-ბეტონის ფარდის მოწყობა, ბეტონის ბლოკების ამოღება მდინარის კალაპოტიდან, ის რაც დროებით მოგვიწია ჩაყრა იმისთვის, რომ მდინარე აგვერედებინა იმ პრობლემურ მონაკვეთს, სადაც უშუალოდ სამუშაოები მიმდინარეობდა. შესაბამისად ეს რა თქმა უნდა კალაპოტიდან ამოღებული იქნება ყველაფერი, მოეწყობა ასევე ხიდის მოაჯირები, რაც ინფრასტრუქტურის სრულფასოვანი ექსპლუატაციისთვის აუცილებელია. აღნიშნული სამუშაოების დასრულება შესაძლებელი იქნება მტკვარში წყლის დონის დაწევის შემდეგ, სავარაუდოდ ივლისის ბოლოსთვის მოხერხდება უკვე მთლიანად პროექტის დასრულება, იმ ბეტონების ამოღება მტკვრის კალაპოტიდან, გასუფთავება, შესაბამისი მოაჯირის მოწყობა და რა თქმა უნდა იმ კედლის მოპირკეთება. მინდა გავაგრძელო საუბარი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. საბურთალოს რაიონის გამგეობა მერაბ ალექსიძისა და ბერბუკის ქუჩის რეაბილიტაციას იწყებს. აღნიშნულ ქუჩებზე სრულად იცვლება არსებული მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომელიც მძიმე მდგომარეობაში არის, მთლიანად განახლებული იქნება, მოწესრიგებული იქნება. პროექტის ფარგლებში ასევე მოეწყობა ასფალტის ახალი საფარი, მიწისქვეშა კაბელ არხებში განთავსდება საჰაერო ელექტროგადამცემი ხაზები, გარეგანათების ახალი ქსელი, ქსელი მოეწყობა, საპარკინგის სივრცეები იქნება მთლიანად მოწესრიგებული, სატრანსპორტო სქემა შედგენილია თბილისის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს მიერ, აღნიშნული სამუშაოების განხორციელების შედეგად ქუჩაზე გადაადგილება გახდება უსაფრთხო, კომფორტული, როგორც ფეხით, ისე ავტომობილით გადაადგილებისას, რა თქმა უნდა, პროექტი, რომელიც გაკეთდება, ადაპტირებული იქნება შეშმო პირთათვის. ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამუშაოების ჩატარება, იქიდან გამომდინარე, რომ კომუნიკაციები იყო უმძიმეს მდგომარეობაში და პირველი, რა თქმა უნდა, რაც უნდა მოწესრიგდეს, ეს არის მიწისქვემოთ არსებული ინფრასტრუქტურა. მინდა ასევე ერთ სიახლესთან დაკავშირებით საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია. თბილისის საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში თანამედროვე ტექნოლოგიების ინტეგრირებით კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტის განხორციელებას იწყებს. დედაქალაქის ყველა საჯარო ბაგაბაღში დაინერგება აღსაზრდელთა ციფრული დაშვების სისტემა, რაც 100%-იანი სიზუსტით უზრუნველყოფს რეგისტრირებულ აღსაზრდელთა სწრებადობის აღრიცხვას. დღესდღეობით დედაქალაქის საბავშვო ბაღებში აღრიცხვიანობის სტანდარტული მანუალური სისტემა მოქმედებს, რომელიც იწარმოება მატერიალური ჟურნალების გამოყენებით და თითეული ბავშვის აღრიცხვა ხდება სპეციალური თანამშრომლის მიერ. ჟურნალებში ხდება ამის აღრიცხვა, რაც, ეს არის გასული წლების და წინა ათეული წლების პრაქტიკა და აუცილებელია მოხდეს მისი ცვლილება. პროექტის განხორციელების შედეგად თითოეულ საბავშვო ბაღში დაინერგება ელექტრონული დაშვების საბარათე სისტემა, რაც მოიცავს ბარათის სამკითხველებს, ვიდეო კამერებსა და ბარათებს. აღნიშნული ბარათები დაურიგდებათ როგორც თანამშრომლებს, ისე აღსაზრდელების მშობლებს. მეტი კომფორტისთვის ბარათებთან ერთად შესაძლებელი იქნება QR კოდების მეშვეობით, მობილური ტელეფონის გამოყენებით, აღსაზრდელის ბაღში შესვლისა და ბაღიდან გასვლის დაფიქსირება, მშობლის ან უფლება მოსილი პირის მიერ.
სისტემა საშუალებას მისცემს სააგენტოს მონიტორინგის სპეციალისტებს თითოეულ ბაღში ახსაზრდელთა სრებადობა დათანამშრომელთა გამოცხადება დროის კონკრეტულ მონაკვეთში ციფრული მატარებლით გადაამოწმოს და უფრო ზუსტი მონაცემები გქონდეს აღნიშნულთან დაკავშირებით. პროექტის განხორციელება და შესაბამისი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ამ ეტაპზე ელექტრონული პროგრამის შექმნის პარალელურად მიმდინარეობს ტექნიკური სამუშაოები, რომელიც რამდენიმე თვეში იქნება დამთავრებული. ვფიქრობ, ამ პროგრამის განხორციელება მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რომ გქონდეს სწორი მონაცემები სრებადობასთან დაკავშირებით. ეს იყო მეგობრებო, რის თქმაც მინდოდა. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე და გადაწყვეტილებების მიღებას. მადლობა.